მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სლაიდების გადახედვა. მოდით გადავხედოთ წარსულის სლაიდებს, ანუ კადრებს, აწმყოს და მომავალს. Როგორი იყო თქვენი წარსული? Როგორი არის ეხლანდელი თქვენი აწმყო და როგორი იქნება თქვენი მომავალი. თქვენთვის გაიშლება ოშო ზენტარო. Და ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს წარსულს, აწმყოს და მომავალს. Taro gaishleba, nu or variantat. Pirveli variantistvis, darchit videos bolomde, miuguret mis minet, shelba tkveni hobis adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Gamoitseret taros arxi, rom ar gamokshet ai aseti sajaro gashlebi. Vavnakhot. Როგორ ხედავს თქვენს წარსულს? თქვენს წარსულს როგორ ხედავს? Როგორ გრძნობთ თავს თქვენს წარსულში? Ნახოთ აბა. Თქვენი აწმყო. Და თქვენი მომავალი. Aket იყოს რას გირჩევთ ტარო და თქვენ რა გზას ადგეხართ. Ვნახოთ, აი აქეთ კენ იყოს ტაროს რჩევა და თქვენი არჩევანი. Აი ეს სქემა ასე გამოდგება. Წარსული. Თქვენი წარსული პირველი ვარიანტისთვის. Აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა, პირადი საკითხები, სიყვარულით თრობა, ასე ვთქვათ, რომანტიკული ურთიერთობები, ურთიერთობა უფრო სწორად. Აგრეთვე იყო უკმაყოფილება წარსულში, წინააღმდეგობრიობა ადამიანებთან, ან კერძოდ უფრო მამაკაცთან წინააღმდეგობა. Da, ისეთი შეურიგებელი წინააღმდეგობა, იცით, რაღაცა ძალიან ისეთი პრინციპული მამაკაცი ჩანდა, პრინციპული და მას უნდა და რაღაცა თავისი ინტერესი გაეტარებინა თქვენს ცხოვრებაშიც. Თავის ცხოვრებაში ხო ატარებდა ინტერესს, მაგრამ აი თქვენს ცხოვრებაშიც უნდა რომ გაეტარებინა ეს თავისი ინტერესი და თავის ჯგუაზე უნდა რომ წაეყვანეთ. თქვენი წარსული საკმაოდ ისეთი ცვალებადი იყო. Ცვალებადი. Იცით როგორი? Აი როგორც მართლაც სლაიდები. Სლაიდები ცვლიან ერთმანეთს, აი ისეთი. Ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი ემოციურად დატვირთული. Ემოციურად დატვირთული. Აბა ვნახოთ თქვენ როგორ ხედავთ ოშო ზენტარო ამ წარსულში. Თქვენი განწყობა მაინტერესებს. Თქვენი განწყობა. Თქვენ როგორც გამოუცდელი ადამიანი. Vardis ფერფერებში ხედავდით, უყურებდით რო იყვენს სამყაროს. Თქვენი რაღაც საქმით იყავით დაკავებული, რაღაც შემოქმედებითი რაღაცა უნარი ქონდათ და აი ამ საქმით, ამ გზით მიდიოდით. Და ამ გზით მოდიხართ თქვენ, რაღაც აი ბუნებამ დაგაჯილდოვათ რაღაცა ნიჭით. Და აი ამ ნიჭის განვითარებით იყავით დაკავებული თქვენი ახალგაზრდობა, თქვენი ბავშვობა, თქვენი ყმობა და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ, ესე იგი, რა მოგიტანათ თქვენ წარსულმა? Რა მოგიტანათ თქვენ წარსულმა? Წარსულმა თქვენ მოგიტანათ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თლად კმაყოფილიც არ ხართ თქვენი წარსულის, ეს როგორი რაღაცა არის, იცით, როცა ადამიანი შამპანურს სვავს, რისკზედაც მიდის და ხან რომ გადაუბრუნდება ფეხი,
და ხან რომ ადგება, გადაუბრუნდება ფეხი, გამწარდება, ეთკინება და ისევ დადგება ფეხზე. რაღაც აი ესეთი წარსული ჩანს თქვენ ცხოვრებაში. Მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ ამ თქვენი წარსულით, აი რაღაც ძალიან ბრძნულად უდგებით, იცით, ამ საკითხებს, რომ ესე იგი, რაც თქვენ გადაგხდათ წარსულში, ეს თქვენ გამოიტანეთ იმ განსაცდელებიდან სათქვენოდ რაღაცა სასარგებლო. თქვენ გამოიყენეთ ეს როგორც გაკვეთილი და შეიძინეთ როგორც სიბრძნე. Თქვენ ჩანხართ აქ როგორც დაბრძენებული, დაჭკვიანებული ადამიანი და ამ სიბრძნეებით გამდიდრებული. Შემდეგ ვნახოთ ახლა აწმყო. აწმყო ვნახოთ აბა. თქვენი აწმყო. Თქვენ ახლა ხართ უკვე კარგად მომწიფებული ადამიანი, დაბრძენებული ადამიანი და თქვენ ამ წარსულს უყურებთ, როგორ იცით, აი ძალიან ის ზევიდან ძალიან ზერელეთ, რომ თითქოს ეს თქვენი არც იყო. Კიდევ გეუბნებით, ის ტკივილი, სულიერი ტკივილის განსაცდელები ყველაფერი გახსოვთ, როგორ არა, მაგრამ თქვენ შეძელი, თქვენ გაქვთ ის სიბრძნე, რომ გაუშვათ ეს ყველაფერი წარსულში, გესმით? Აი ძალიან ისე რაღაცა ისეთი ბრძნულად უდგებით ამ საკითხებს. Და ჩანს კიდევაც თქვენი ახლოს დგომა სამყაროს, ან თქვენ ნამდვილად ეზოთერული საკითხებით ხართ დაკავებული, ეზოთერული ცოდნა გაქვთ. Თორე აი ასეთი ცოდნა, აი ასეთი ინფორმაცია სხვა ადამიანს ალბათ უფრო გაანერვიულებდა და უფრო მომცემდა აქ ისეთ პასუხს, რომ ეს ადამიანი იქნებოდა უკვე ფსიქიურად შეშლილი. მაგრამ თქვენ აი ამ წარსულიდან გამოიტანეთ რაღაც აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ეს თქვენ გაანალიზეთ და მიიღეთ როგორც თქვენთვის აუცილებელი სულის კვებავი რაღაც აი ვიტამინი. თქვენ გამდიდრებული ხართ აი ამ წარსულის გამოცდილებებით. ნახეთ. ნახეთ, თქვენ უყურებთ ამ თქვენს წარსულს როგორც დამკვირვებელი, როგორც შორიდან აი ესე და არც გტკივათ გული, არც არაფერი, უბრალოდ რაც მოხდა, ის მოსახდენი იყო. თქვენ ასე უყურებთ ამ საკითხეს, იყო მოსახდენი. ჩაიარა, გაიარა და დაგიტოვათ გამოცდილება, გარკვეულწილად გულის ტკივილიც, გარკვეულწილად სიხარულიც, ბედნიერებაც, რა თქმა უნდა. Იყო ბედნიერი მომენტებიც, იყო ტკივილიანი მომენტებიც. აქ ჩანხართ თქვენ სუფთასულის ადამიანი, რომელმაც მოიარა წარსული თავისი ძალიან ისეთი მიამიტის სუფთა ბავშვური ნაბიჯებით. თქვენ არ იცოდით, რომ ცხოვრება ესეთი რთული იქნებოდა. არ იცოდით, მაგრამ სამაგეროდ ახლა იცით. აი ორი ადამიანის შედარება. ორი ადამიანის თქვენ ხართ ახლა ეს და იყავით ეს. ბავშვური გამოუცდელი ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს დგამს. ახლა კი გამოცდილი უკვე. Და სამყაროსთან ახლოს მდგარი. Თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება გელოდებათ. Ეხლა ჩვენ გვაინტერესებს რა? აწმყო, ესა წარსული, აწმყო და აქეთკენ მომავალი. აბა ნახოთ მომავალი რა ხდება. თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა ბედნიერება ჩანს აქ. დიდი სიხარული, დიდი მადლი ხვთვის, ხვთვის მადლი. აი ნახეთ და ჰარმონიული ცხოვრება, სიმშვიდე, გასავარია სულიერი სიმშვიდე. აი სულიერი სიმშვიდე, რაღაც ჰარმონიზაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში, იცით, ჰარმონიზაცია. Და ამას ახდენთ თქვენ თვითონ, თქვენ პიროვნულად ახდენთ ამას, აი ჰარმონიზირება მოახდინეთ თქვენი ცხოვრების. და რა არის მიზეზი? თქვენი წარსული, მისი გააზრება. გესმით, მისი ბრძნულად გააზრება. ეს თქვენ მოახერხეთ, რომ გაგეაზრებინათ რა ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. აი ამას ვეუბნები სხვებსაც, რომ აი ესე უნდა გაიაზრონ თავიანთი წარსული, თავისი აი ცხოვრება, როგორც ტრაგედია ისე კი არ უნდა მიიღონ, არამედ როგორც გაკვეთილი, როგორც ძალიან ძალიან საჭირო გამოცდა, ძვირფასი გაკვეთილი. მოდით ახლა ვნახოთ ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა. Აქ ჩანს ტაროს რჩევა, რომ უნდა იყოთ რაღაცა კომპრომისიანი. თქვენ ისედაც ხართ კომპრომისიანი, სამყაროსთან ახლოს გეღართ, ამაზე მეტი კომპრომისი. მოკლედ, თქვენში არის ძალიან დიდი დოზით რაღაცა, ესე იგი, მეხუთე ენერგეტიკული არხი, ეს არის მეხუთე, მეექვსე,
ara meotre, meotre energeticul iarhi, gulis energeticul iarhi, zelingami tarebuli, sigvarulit sau sehart, ghivart ela, eritski. Când hart mentalurat magalganui tarebuli adamiani, mi-a ghid hrat. Roți adamian și uzli am hela compromisi, am hela asetit arsulis, asetit nerviulit arsulis, asetit sa interesul arsulis, aia set nairat gamoh eneba, satkvenot, gadamushaveba, harmoniulat, da, și inașunus, gedeva adamian, asetit sikete, asetit sirbile, asetit bune privobada, gedev compromisi, tkveni, aina, tkveni energeticul iarhi, guli, sigurulit salse. Când ghiuat eritski, eritski ghiuat, ai nahet, când e harmoniul buneba, când e lodeba titi betnireba. Principii, când e nu e hart betnire. Când scoreba și agazerti ciclin tavdeba, da itzreba ahali, zalien gargi, zalien ahali, zalien gargi periode itzreba, când e tavis cum a copilul hart. Minda ghitrat, cum a copilul hart, când e tavis, ai rogurt smuhvedit, când trende, cum a copilul hart. Vnachot ეხლა ჩვენ ეს იყო პირველი ვარიანტი და ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი რა სიტყვის აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება. ესე იგი ჩვენ ვშევობთ ასეთ საკითხზე. Სლაიდების გადახედვა, წარსული აწმყო მომავალი. Arsuli atunci mama vali. Aba vna hot arsuli slide biro coria. Rasmi chenet oșo zindaro. Meure variant istuies. Cand arsuli slide bi vna hot. Arsuli slide bi. Ესე იგი აქ ჩანს ადამიანი, ადამიანზე ინფორმაცია მოდის, რომელსაც მრავალი წლის მანძილზე ძალიან უნდოდა მიეღწია იმისთვის, რაც უნდოდა. Ის უყურებდა, აი რო იტყვენ, აი როგორც აი ეს არის. Ის უყურებდა როგორც ბავშვი იყურება, ხო, აი იქითკენ. იქითკენ არის რაღაც კარგი ფერები, ცისარტყელას ფერები, ხო? Შვიდი ენერგეტიკული არხის ფერი. Igivie rați se atcăle sperebi. Igureba bauși, unda, unda im sivceși, ena treba, magram vera argoev sragas barierebi ușlis hels. Magram gadistro, da, hteba am baușis, gazrda, ganvitareba, izgaereva sa zucatoeba și samparoși, esuf tkenze sau prop, tkenze. Da, mirebs gamut stilebas, da, tkven, ხართ უკვე როგორც დამკვირვებელი ისე თქვენი წარსულის. Მოდით ვნახოთ რა მიიღეთ თქვენ ამ წარსულიდან. Რა მიიღეთ თქვენ ამ წარსულიდან? თქვენ ამ წარსულიდან მიიღეთ ის, რომ თვითკონტროლი შეძელით, საკუთარი თავის ფლობა შეძელით, დიდი ძალის ხმევით, მაგრამ შეძელით. ეს იყო დიდი გამოცდა თქვენთვის. Რომ ეს შეგეძლოთ, ეს გადაგემუშავებინათ, ეს ინფორმაცია რაც ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. Აი, ნახოთ, აი ნახეთ, ეს თქვენ ხართ. Ეს თქვენი წარსული ჩანს. Იზოლაცია. Მე არ ვიცი თქვენი ცხოვრება რა იყო, მაგრამ რაღაცა სულიერი ჩაკეტილობა ჩანს. Სულიერი ჩაკეტილობა. Ეხლა აღარ ხართ ესეთი. Აბა ნახოთ ეხლა როგორი ხართ. Ეხლა ნახოთ როგორი ხართ. Თქვენი აწყო როგორია. Თქვენი აწყო. Თქვენი აწყო არის უკვე სხვა. Აი ესეთი სულგაყინული ადამიანი, რომელიც წასულიდან გვიყურებს, ანუ სულგაყინული როგორ ძანუხეშა თუ თქვი, ადამიანი, რომელსაც აქვს დაგუბებული რაღაც გულში დარდი, სევდა და ის ახლა უკვე აღარ არის ესეთი. Ეს ადამიანი არის ეს ხართ თქვენ. Იცით, მინდა გითხრათ, რომ ის მტკივნეული წარსული უკვე გავლილია. Და აღარ გაიხსენოთ კარგით. Ძალიან ხშირად, აი ტაროზე რო ვკითხულობ ამ ინფორმაციებს, ძალიან ხშირად ადამიანებს აქვთ რთული წარსული.
ძალიან რთული წარსული და ამ შემთხვევაშიც ესე ჩანს. Ესე იგი, აქ ჩანხართ თქვენ, როგორც აი სტრეს გამოვლილი ადამიანი, და იმას ვამბობდი კიდევ ხო, რომ ესე იგი, ვინც ტაროზე მეკითხება რაღაცას, ხო, შემკითხველი, მაგათა შემკითხველების წარსული უმეტეს შემთხვევაში არის ძალიან რთული და რაღაცა მტკივნეული. სულის ტკივილზე მაქვს საუბარი. Da, am și întrebat arts e să dami ani arare, gamu naglisi mi-a dat hrat. Magram, rasavaria, ehla ce am hart, tu când argati cit, ehla, ragazat sulile pe bis periodia, tu când scorba și nahet mi-a dat rugat ce nu te sami argani. Ai, e sami argani, mi-a dat gaciu nu te sami ulamaze si argani. Sadat ce am sulile pe bis periodia, portuna tu când pare saris. Agret, gaci ona sorebuluba. Gaconas orebuloba, da, ragața ahali hedva. Ahali hedva, ragața ahals, ahali hedva, când schorebași, ragața bednire bisken, svla. Bednire bisken, svla. Abat când imam avali în ahote, ca meore variant istuis, da, da, vas rulutase. Meore variant istuis, gada sarevi, gada sarevi, informația, magram, magram erti, șenișna, Magus met quentuis. Ese egi nahet momavali, momavlis perspective biaris gadasarevi. Magram erti shenishnis sahit, taro girchotrom, tsarsuliden gamokhvidet rom agar gaixsenot tsarsuli. Agar gaixsenot imitom rom es pozitivis mozidvas khel sheushlis. Gesmit gamodit autsileba tsarsulidan, gadaamushavet is tkveni tsarsuli zalen pozitivurat, miiget im tsarsulis gamotsilebebidan ragatsa kargi. Da, imaxoret ეს კარგი და აი ესე გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. Აი ეს არის თქვენი მომავალი, ნახეთ. Თქვენი პირადი ცხოვრება, ბედნიერება, ძალიან ჰარმონიული, ჰარმონიული რაღაც ინფორმაცია არის თქვენთვის. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მომისმინეთ. Ასეთი იყო ოშო ძენტაროს ინფორმაცია თქვენთვის. Slaidebis gadakhedva tsarsuli atsmqo da momavali. Gamokhvatet tkveni madlireba Osho Zentaros mimart. Es madlireba autsilebelia tkvengan, rogorts madlirebis gamokhatuleba am informatsiis miqebis sanatslot. Da mets ratkmaunda madlobas geonebit chemokargebo rom khart chemtan ertat, khart taros arkhis gamomtserebi. Da miqurebt, mismet da khart chemtan ertat. Madloba qelas. Minda gisurut ჩამრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. Gisurut ჩამრთელობას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.